მოგესალმებით, 2026 წლის 18 მაისია, ჩამოვედი ფუტკარში და დამხვდა ნაყარი. უნდა ჩამოსხა ეხლა ნახავთ როგორც გავაკეთებ ამას. მოვიტანე სკიდან ბარტყიანი ჩარჩო, ჩაუდოთ და დავიწყოთ ნაყრის ჩამოსხვა. დიდუბეში ტატასთან შევიძინე ნაყრის დამჭერი და ამასაც წაუსვავ, რომ უფრო ადვილად გაჩერდეს და არ გაიქცეს ნაყარი. ავღერტოთ. ოჰო, ინემას, ეგ არის. განიგებს. აი ახლა ვსხავ ამას. რომ შევა თვითონ ფუტკარი. სულ ყველა ჩამოვა აქ. ჩვენი საფუტკრე ალაზნის პირას თელავის ქვემო. ესე ჩამოვსხით ნაყარი. მადლობა ყურადღებისთვის, დროებით გემშვიდობებით. გამოიწერეთ ჩემი გვერდი, რომ არ გამოტოვოთ ხოლმე საინტერესო ვიდეოები ფუტკრის მოვლაზე, სოფლის მეურნეობაზე და ჯანსაღი ცხოვრების წესთან დაკავშირებით.